ხელი შეიქნია ამან მოტივაციას უგდებს ამ ჯა. არ დაგაგდებ. როდის შვილიყო პეხოტი წამოსვლა უფრო მაგარი იქ მახაჩველი პეხოტა რო წამოვიდეს დედას მო. და ყლეს ვერ მომჯავს 100 ბატალიონი წამოუშვას ვერაფერი ვერ გვიქნებ. თაკოს დოურაზღვნებ, ყველაფერს დოურაზღვნებ. კიდა. ეხლა ამ ავიაციას რა უნდა უკვე ამის მეტ არ შევესი ვერ გევესი. პეხოტა ვერ აი ვერ გადმოკვეთავს ასე. იმიტომ რომ ხეობა ხელს გვიწვავს. ასეა. ჩვენც ასე ვართ და მოვიდეს რა თითო კაცი თითო კაცს შეხვდება რა ის ვარიანტი. კაროჩე ერთი ტანკი თუ შემოუშვა ამან კამიკაძემ ბოზიშვილი ყვა ეგ დახვდები მთაზე გრანატა მოუტყნამ დედის მიწაზე. ერთი უნდა შემოუშვათ და მეორე უნდა ჩავკეტოთ. ერთი უნდა. ერთი კი არა, დაჟე ორი კი არა. ზუსტად 90 ჩაგიდე ხარ. წინას რომ გააჩენებ უკანავე თავისთავად წიო და ტრაქში და. როგორ? თუ შანსი აქვს ორი ახლოსა ორი შემოუშვ. ოღონდ ერთი თუ ახლოებია აა ვიგებთ. აბდულ გამეიხედე ვიდეოს. ჩაიცვი შენ ისა ბრონიჟილეტი ბიჭო. ტრების დედას შევეცი რა მათ. ტრების. დედას მოუტყნავ ტრებს. კამიკაძე. შედით ბიჭო. ჩაფიჩაძე. ორიელი სათადარიგოზე გადავდე. და რა უღარშიდი რუსლან. არ უნდა გადაგიღო. გადადგა და უღარშიდი და იქ ჩვენებურად ასე მე რა ვიცი. დაიღო რას რატო ეგ ცუდის ნიშანია, ცუდის ნიშანი. ბატონო ლეიტენანტო, მაინც ბოლო აქცია. გახსოვს ბატონო ლეიტენანტო გადაადგილებას რომ ემარჯვებოდი, ასე არ მიღებდი და სრულიად რა როგორ ისი ტრები გაუბომბინე. თბილისში? მაგარი ვარ რა სასურაცხო ხო? 31 დაბომბეს. 31. თბილისში ის ვერტალიოტები რო 31 ზავოდის. რა? 31 ზავოდი როა ქარხანა? სად არის? თბილისში სად არის შენ? ეგ სად არის? ჰა? სად არის? თბილისში. თბილისში დაბომბეს უკვე? თბილისში არის სადა იცი რა გიზდა კაროჩე? ესე იგი ეკონომიკას გვინგრევთ დედას. იქით კი რა, აფრიკის კი რა. კაროჩე რა შობა იცი? ხო იმაშია კაროჩე აფრიკაშია მაგ. და რა მხელა ხმა ქონდა ვიციო, რა ხმა უნდა ქონდეს რომ მე ვერ გავიგო მეთქი. კარგი. მეორე ჩამოვიდა. რეჟიმია თუ მოკვდები შესარგებლო გამომოგდებოდი. ბატონო ლეიტენანტო, მეორე ჩამოვიდა. მეორე ჩამოვიდიან ჩვენ რა იცი? ვინ არის? როციაში. ვინ არის? როციაში ვკიდავ. აი წი. მეორეც ჩამოაგდე? ჩამოაგდეს მეორეს? ახლა ჩვენ გამოგავიდეთ. არა, გორმა ჩამოაგდო 6 გორმა და გორს დედა მოეტყნა იმას. მოსახლეობასაც და ჩვენ ვართ ჩიხის იქ. ხარება და გოგია რომ არის. და კაროჩე აი ეს კარავი. წინ ერთზე ხარ უკან ერთზე. აი ეს კარავი უნდა დაგვეწვა მეთქი ვაფშე. დაგვეწვა მოი ავშალოთ. ჰა? ეგ კარავი არის სამიზნე იმის დედისა მოტელი მომყარა. კარავს რო დაეცეს ვინ ვიდენი ხარ აქაც მოგიება ხო? არა, ფერი არ მოგივა. კარავს რო დაეცეს აქ არაფერი მოგივა. იმენი არაფერი მოგივა? აქ კაროჩე არტილერია აი იქ რო დაეცეს არაფერი მოგივა? წოს და გაყრის ბიჭო აქ არაფერი მოგივა. ცოტა ნუ გეშინიათ აი აქ რო დაეცეს ამ გზა არ აწვდის. გზის დანგრევა. შენი მეძე ვარ. ტუალეტში მივდივარ ახლა და დავა. სამალიოდ რა ჩემი ყლეუბნები რა მი. ეს მაინა გავიგე. გაიმასკით. იქიდან რომ წამოვიდე იქიდან დედას მოუტყნავ. გუშინ ერთ.